რუსთაველის დარბაზი დღეს თავის კედლებს არაერთი დღით უთმობს ახალგაზრდა არქიტექტორთა ნამუშევრების გამოფენას და ჯაბასისათვის იწვევს მათ და უფროსი თაობის მათ აღზრდელ გამოჩენილ არქიტექტორებს. დიდი მადლობა მინდა მოვახსენო საზოგადოებას, რომ ეს აკარდება ეს საღამო არქიტექტორების დღე. რას უჩვენებთ და რატომ უჩვენებთ? აქ წარმოდგენილია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის, არქიტექტურის ინსტიტუტის, არქიტექტურული გეგმარების კათედრის პროფესორის ბატონ შოთა ბოსტანაშვილის, არქიტექტურული პოეტიკის სტუდიის სტუდენტების ნამუშევრები. რა არის ეს სტუდია? ეს არის ოცნების, ფანტაზიის, მეტაფორის, პოეზიის სფერო, წვრთნა მოულოდნელი ახალი სახიერების შესაქმნელად. მეორე სტუდენტური საკურსო პროექტებია შესრულებული პროფესორ ნოდარ ბუზალაძის ხელმძღვანელობით. ეს იგივეა, რაც საკურსო სპექტაკლები თეატრისა და კინოს ინსტიტუტში, ფერწერისა და ქანდაკების საკურსო ნამუშევრები სამხატვრო აკადემიაში. ეს ერთ-ერთი ღირსება ისიც არის, რომ ეს უშუალო კონტაქტს ქმნის და ბევრი სიტყვები არ არის საჭირო. ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ როცა არქიტექტურას ბევრი სიტყვა ჭირდება, ეს არ არის კარგი არქიტექტურა. ამიტომ მე რაღაც პატარა რეზუმესავით დავწერე და ეს შეუძლია ყველას გაეცნოს. არ მინდა ახლა იმის წაკითხვით შეგაწყინოთ თავი. ძალიან ვისურვებდი, რომ იქ რაც წერია, ის არ იყოს ყალბი სიტყვები და ტყუილი სიტყვები. რით არ გახლავთ ეს ყველაფერი წიგნი? მას აქვს ყდა და სუპერი და აქვს ორი გვერდი ტექსტი. მინდა მოგახსენოთ, რომ პოსტმოდერნისტული თამაშები გრძელდება, პოსტმოდერნის სცენიდან არ არის გასული და ეს ნამუშევრები, რომელიც ხელს წინაშე არის წარმოდგენილი, კეთდებოდა მაშინ, როცა ჩვენი ინფორმაციაც არ ქონდა მის შესახებ. ეს კიდევ ერთხელ დასტურებს, რომ ის მოგონილი ტერმინი კი არ გახლავთ, არამედ ეს არის ის რეალობა, რომელშიაც ჩვენ ცხოვრობთ. მაგრამ საერთოდ რა არის რეალობა? აი რეალობის აღწერის შედეგად მე ამ სარევიზიო კომისიაში გავხდით, როცა რეალობა ვიწერებოდა და მოწმე გახლავართ იმის, რომ რეალობას აღმოაჩნდა ძალიან დიდი დანაკლისი. იგი მას საგულდაგულოდ მალავდა, ჩვენ იგი მას ჩამოვართვით და დღეს მხატვრების, კომპოზიტორების, თეატრალების და ასე შემდეგ არქიტექტორების სახით წარმოადგენს იმ წიგნებს და გამოფენებს, რასაც ქვია კულტურა. მაგრამ კულტურა ამავე დროს გარდა იმისა, რომ პროგრესია ერთდროულად ბარიერი აღმოჩნდა. იგი ქმნის აზროვნების სტერეოტიპს, რომელიც უნდა დავწოდოთ. ეს გახლავთ ჩემი კრედო და აი ამ 2-3 წუთში გათამაშებული სცენა ხშირად იყო იმ სტუდიების, ასე ვთქვათ, ძირითადი აურა, რომელიც ერთი მსახიობის თეატრს უფრო გავდა, ვიდრე არქიტექტურის საპროექტო სახელოსნოს. ის გავდა პოეზიის საღამოებსაც და გავდა, ასე ვთქვათ, ელემენტარულად სამოვართან შეკრებილ ჩაის დასალევად მოსულ მეგობრებს. ხოლო ნაკლებად გავდა
ტრადიციულად პედაგოგისა და სტუდენტის დამოკიდებულებას. აი ამ სტერეოტიპის დარღვევიდან იწყება ის შედეგი, რაც თქვენს წინაშეა წარმოდგენილი. მე უბრალოდ მინდა დარბას იმ ნაწილს რა თქონდა ვინც არ იცის. აი ეს ნამუშევრები არქიტექტურის პოლიტიკის საერთაშორისო არის წარმოდგენილი. ეს გახავთ მცირე ნაწილი ითქვა, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარი არის ეს დეკორაცია იმისათვის, რომ ხელახლა დაიბადოს სიტყვა. მაგრამ ვიდრე ის დაიბადებოდა, უნდა მას ასე ვთქვათ გზადმყოფობა გაევლო. და სიტყვა ყოველთვის გზაშია, პოეტი ყოველთვის გზაშია. ეს გზა კი სხვა არაფერია თუ არა ლაბირინთი, იმიტომ რომ მარადიული გზადმყოფობა ეს არის ლაბირინთი. ამიტომ იგივე ამოცანები, რაც პოეტს აღელვებს, იგივე ამოცანები, რაც ფილოსოფოსს აღელვებს, იგივე ამოცანები აღელვებთ არქიტექტორებს. რატომ არ არის წარმოდგენილი აი ამ ნამუშევრებში? ვთქვათ, რაღაცა პროექტი, ან ვთქვათ, რაოდენობრივი კატეგორიები კვადრატული მეტრების სახით, ან თუ გნებავთ ფორმები, რომლებიც იძლევიან ჩრდილებს და ასე შემდეგ. წარმოდგენილია სურათი. სურათი ეს ის გარდამავალი ფენომენია, რომელიც სიტყვასა და სიტყვის შუა დგას. რა ხდება რა სულთ ადამიანებს? რატომ ეძებენ ისინი, რომ შვილის ნუკრი დაალაპარაკონ და თავისი ექსტენსიური, ასე ვთქვათ, ენერგია ხმელი ციფრით გამოხატონ? თურმე ადამიანებს და საგნებს ერთი რამ აერთიანებთ. სამწუხაროა ამ დარბაში ამის თქმა და არც, ასე ვთქვათ, მანიფესტის ლექსიკონიდან ეს არ არის, მაგრამ სამწუხაროდ ფერფლი და ტვერი. დიდხანს ვეძებდე ეს სიტყვა და ვივაგები. ეს იყო დიდი აღმოჩენა. აშენებენ ადამიანები და ქვია ხელოვნება. რატომ არ ქვია სპორტს ხელოვნება შეიძლება? აშენებენ და ქვია ხელოვნება. მაშინ ქვია ხელოვნება თუ მაშინ რაღაცა სულიერ მოძრაობას ანივცებ და ამატერიალებს. თუ მას ანივცებ, მას ხელოვნებასთან არაფერი საქმე არ აქვს და აქედან გამომდინარე სამყარო დასახლებულია უამრავი ნაშენებით. ხოლო არქიტექტურა უამრავი ნაოცნებარით. ძალიან ცოტა არქიტექტურა არქიტექტურის 12 ტომეულში 1, 2, 3 და დანარჩენი ვარიაციები თემაზე. მაგრამ მე ვიცი ჩემი კოლეგები, რომლებიც ამაზე ოცნებობენ და ერთ-ერთი მათგანის ნაოცნებარი დღეს თქვენს წინაშეა წარმოდგენილი. შეიძლება ის გეცნოთ, რადგან დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს სიმარტოვეში სასტუმალთან გიფიქრიათ ამაზე. გიფიქრიათ, როგორ მობეს და სვეტს ამდენი საუკუნის განმავლობაში არქიტრავის ტარება და რაღაც სიმძიმეების. მობეზებდა და მეორე სურათი ვქებოთ. დაიღალა და მისთვის მიემართა. ისევ კედელს მიაკნო თავი. უკვე მოხდა. აი გადავიტანე ჩემი შინაგანი მდგომარეობა რომ დავიღალე საგანში და მივაყნე რაღაცას თავი. კედლის მაგერად შეიძლება მამა, შეიძლება ბიძა, შეიძლება მეგობარი, შეიძლება მაყურებელი. მაგრამ დროებით რომ აი ეს სურვილი ადამიანისა, არაცნობიერი სურვილი, რომ ტვერი ან ფერფლი ამოძრავებს მას და უბიძგებს იმით, რომ წარმავალი სულიერი მდგომარეობა რაღაც მატერიალურში გაამართოს იმით. აი ეს სურვილი არის წარმოდგენილი და ამიტომ ბუნებრივია აქ ჩვენ არ მოვითხოვთ არქიტექტურას იმ გაგებით, რა გაგებითაც ის არსებობს. რა ერთიანობს არქიტექტურას ისევ პოეტთან? ერთი და იგივე რეალური სამყაროს ტრანსფორმაცია. პოეტურ სამყაროს. რეალური სამყაროს ტრანსფორმაცია. თუ არის ეს ტრანსფორმაცია, მაშინ გვაქვს არქიტექტურასთან საქმე. დღეს ფილოსოფოსები ისტორიის დასასრულზე საუბრობენ. ამასთან ერთად არანაკლებ სკინდოლია, როცა საუბარია, რომ მე-20 საუკუნე მხოლოდ კალენდრის თვალსაზრისით არსებობდა. მან პრინციპულად ახალი კონცეფცია, ახალი მიმართულება, სულის რაღაც ახალ წახნაგები, ახალი კუნძულები, შლუზები, ტამბურები თუ დერეფლები არ მომინახულა, არ გახსნა და არ გამოიტანა. დღეს როცა ნობელის პრემიის, ასე ვთქვათ, მინიჭებაზე არის ლაპარაკი, უმაღლესი კრიტერიუმები სხვა განზომილებებში გადადის. ეს განზომილებები საუბრობენ, რომ ხელოვნება, მწერლობა, კერძოდ არაფერს არ ემსახურება. აღმოჩნდა, რომ აი წელს ნობელის პრემიის მინიჭების დროს ითქვა, რომ მაღალ ფასეულებებსაც კი სამყაროს სჭირდება თავისუფალი ნების გამოხატულება და არაფრის სამსახური.
ადამიანის გამოხატულება, რომელიც ოდესღაც არ იყო, ოდესღაც არ იქნება და გაევა სოფელში, მან რაღაც ანარეკლი გააკეთა, აი ეს ანარეკლი აინტერესებს დღეს კულტურას. ამიტომ კულტურა სიტყვა ამ მნიშვნელობით დიდი ხანია გარდაიცვალა. ეს ის გარდაცვალება შეიძლება იყოს, ან შეიძლება კიდევ ახალი, რადგან საუკუნის უფრო ცოტა დიდი ხნის წინათ მირჩევთ თქვა, მერსი მოგნა. მაგრამ დღესაც გრძელდება, რადგან ჩვენ შორის მერტიან დარი და არა მხოლოდ დუბე და ღობე პოეტთან დაკეტილია ჩემი საყდარი, დაგასაღები დაკარგულია იასტურო და შემდეგ. ისე მიგცხოვრობს სამყარო, რა ნიჩემდე არ იყო, როგორ არ იყო ესე ადამიანი ეძებს ამ დაკარგულ გასაღებს და დღეს საკითხი კულტურაში დადგა ანტიკულტურის, ასე ვთქვათ, წახნაგი. კი ბატონო, გარდაიცვალა კულტურა, მაგრამ რაც ამჟამად კულტურა გარდაიცვალება, იქ იბადება, რაც ამჟამად გარდაიცვალება, ხელოვნება იქ აღდგება. დღეს ფსიქოლოგები საუბრობენ იმაზე, რომ სიკვდილ სიცოცხლის ზაგასაყარი არის წრფე, რომელსაც განზომილება გააჩნია მხოლოდ ერთი მიმართულებით, მხოლოდ ერთი წახნაგი აქვს მას. ამდენად სივრცე, რომელსაც არქიტექტორი მოქმედებს, დასახლებულია ნივთებით, დრო კი აზრებით. რას ნიშნავს არქიტექტურის, ვთქვათ, ალავერდი ამ შემთხვევაში ამ იდეასთან? ეს არქიტექტორი გამოდის სივრციდან, აკეთებს დემარშს, რომ ხელახლა შევიდეს იგი მასში და შედის დროში, საბოლოო ჯამში რა არის ეს დრო, კულტურის ფენომენებს შორის, თუ გავიხსენებ, ორი დასასრულია, ერთი არის სამოთხე და მეორე ჯოჯოხეთი. მაგრამ ისევ პოეტი ამბობს ამ შემთხვევაში ბროდსკის გულისხმობ, ორივე ჩიხია. მის მიღმა ქრონოსია. ყველაფერი იწყება სიტყვით, ხდება მატერიალური სამყარო, ისევ მიიქცევა სიტყვა. ამიტომ დაბრუნება სიტყვამდელ სამყაროში და ხელახლა დაბადება, ეს ეხება კულტურის იმ დარგსაც, რომელსაც ქვია არქიტექტურა. ჩვენ დავედით სივრცის ფენომენიდან, გარდამავალ, ასე ვთქვათ, სურათის ვიზუალურ სივრცეში, მის სუროგათში, დავიბადეთ სიტყვიდან, მოვდივართ სიტყვიდან, რომ გავიაროთ არქიტექტურა, არის ფორმა, რაც ჩრდილს იძლევა და ისევ სიტყვად მიიქცეთ. რაც სიტყვად არ მიიქცევა მტრად. არქიტექტურის საგანს და სახელის დავარქვა. მოძრაობა ეგოდან ეკოსკენ. აი სწორედ სტუდიის ძირითადი ამოცანა იყო იმ მიძინებული მთლიანად შესაძლებლობების გაგვიძება, რომელიც ბავშვი არის და მან თვითონაც არ იცის. זה რა ეკეთებს პრინციპში რა ნაცნობად საქმე. რაღაც მთლიანად შესაძლებლობების გაგვიძებას, მაგრამ გაგვიძებას იმისთვის, როცა მზადყოფნობის და გზადყოფნობის დროს ეს უკარნახო, ეს არის დიქტატის, კარნახის, თუნდაც დიქტატურის შედეგი. მოძრაობა ეგოდან ეკოსკენ, ისევ სიტყვისკენ მოძრაობა, რამე თუ სიტყვად უნდა მიიქცეს და სიტყვად უნდა დაბრუნდეს. ანუ საჩელება გზახსნისა ერგოში. ეს არის პირველად ნახვის სიხარულში, აღტაცებაში, აღტკინებაში, სხვა ხსნა, სხვა გზა არ არსებობს. აი ამას კი ჭირდება სულის ვარჯიში. მარია ლომიძე ოფელი სტუდიები ამჟამად ასპირანტი. ამ ფოტოგრაფი. ჩემი არქიტექტურული აზროვნების ჩამოყალიბებაში მიუძღვეს. აი ჯერ კიდევ 93 წელს ბატონიშვილს თავისუფალ მსმენელთა აუდიტორიაში გავიგე, რომ თუმცა არქიტექტურა შეიძლება იყოს პოეტური, რომ არსებობს არქიტექტურის პოეტიკა. და მეტიც არქიტექტურა შეიძლება კი არა, არქიტექტურა უნდა იყოს პოეტური. რადგან პოეზია სულია, ღმერთის მიერ ბოძებული ნიჭია და ის, რასაც პოეტი აკეთებს სიტყვით, მხატვარი აკეთებს სერით და ხაზით, კომპოზიტორი აკეთებს ბგერით, არქიტექტორმა უნდა გააკეთოს შექმნას თვით. დამოკიდებულება არქიტექტურისადმი, რომელიც მომარევს იმაში, რომ პრინციპში ყველა არქიტექტორის ოცნება, როგორც ყოველთვის იყო, რომ არქიტექტურა რომელიმე ხელოვნების ამ სფეროდან, წიაღიდან, რომელსაც ის იშუა, რომელსაც ხშირად უწოდებთ, რომ არქიტექტურა არის საერთოდ შრომელი ხელოვნების და ყველა დარგის, ამ უკანასკნელი აწლეულების მანძილზე, როგორც ვთქვით, ამოვარდა ხელოვნების დარგების სიიდან და რაღაცნაირად გახდა მშენებლობის დანამატად და მის გენად გადაიქცა.
აი ჩვენ უბრალოდ გვინდოდა გვეჩვენებინა რომ არქიტექტურას ჩვენ ესაზღვრება უდგება როგორც ხელოვნების დარგს, რომ ეს არის ჩვენი ძირითადი განსაზღვრელი პოზიცია. შემიძლია თქვა, სანამ გითხავ, ვისთან სწავლობდნენ, ვინ იყო მათი მასწავლებლები, შესახედავად ვცნობ, რომლებმა გაიარეს ბატონიშვილის კლასი. შესახედავად ვცნობ იმათ, რომლებმა გაიარეს ბატონიშვილის კლასი და რომლები მოვაწვევენ ბატონ ნოდართან. და ეს ბოლომდე გაყვებათ. აი რატო Thank you.